მოგესალმებით. საღამომშვიდობისად. როგორ ხართ? გუშინ არ მოვედით, ვიზარმაცეთ. გუშინ შატალოზე ვიყავით. ბოდიშით. შატალო გქონდა. ბოდიშ მოგითხოვთ, მაგრამ სტუმარი ყავდა და վել მოვედით. რაღაც ეს რატო არის ეს ანტრიკავებული ეს ისა. დეფორმაცია ასე გვერდი აქვს მომო. ეს არის თვითონ აყირავებული. არა დედაფი. ეკი არა, ეგ სწორა იყო შვილო. არ არის სწორად, არა. ეგ სწორა იყო, მაგრამ აი ეს იყო, ეს არის რაღაცნაირად ეფეხი აქ, თითქოს მოკლე აქ ერთი გძე. რა. არა, კაცო. კი. არა. აი მოკლე ფეხები. აი ისე არის. რა ხდება? თქვენსკენ კარგი და ახალი ვიღაცამ კითხვა და მისვა, რაღაცა უნდა მეთქვა და კაცმა არის ის რა კითხვა იყო, მივაგენი ვეაფით. არა, მე მივაგენი, მაგრამ ის არის ახლა სადმე ახლა ვიცი, წაღანა ტელეფონს ავიღებ, შევალ რაღაცა იყო თქვა და რაღაცას უნდა გამისვა, გამეცა კითხვა. მე ვნახოთ და მე ხო შემდეგ ვიდეოში გავცით. რა ვიცი, აღარ მახსოვს ხარ ხოლმე ბოდიშით ბოდიში მოგიწევ უღრმესი ბოდიში უდიდესი უღრმესი კი არა კაცო უღრმესი კი არა და უდიდესი ბოდიში ბოდიშით მოგითხოვთ მაგრამ აი რატომ რა იყო არ ვიცი ხარ ხოლმე ვერ გეტყვით მე ნახე მე ვნახავ და ხვალე გაგცეთ პასუხს ეხლა ვიყავი ამ წუთში იმაში აფთიაქში გიორგის ნემსი. ხო, წეგან კომენტარი იყო, ის წელი კიდე ტკივა და კი ტკივა ისე. ის არის აფთიაქში ვიყავი გიორგის ნემსები გამოუტანე დიკლო არა ჯიბეში ხო დიკლაკი არა დიკლაკი არა ოპერფენაკი დიკლოფენაკი დე კლოდიფენი დიკლოფენაკი ხო კლოდიფენი მე კარგავ წავიკითხე ეხლა ვერ ავხედავ გარეთ ხედავ დიკლოდიფენი აი არიეგა ხო აი რაღაცა ეგრეთ ჩას ვერ ვხედავ სათვალე რუსულად დაწერია ხო კლოდიფენი წინაზე ადრე აი ზაფხულში ხო ეგრე ტკიოდა წენი ხო რა ვიცი ტკიოდა და რა ვიცი ახლა ორი ნემსი გაიკეთე და გაუარა და ეხლა თუ ის არა და მე კიდე ვიყიდი ხელფას რო ავიღე ხო მე კიდე ვაიმე ხელფასზე გამახსენდა ხალხო ვეღარ გავიგე უკვე რა მოუვიდა იმას აშვება რა ქვია მიწევს რომ მინიმალურ ზღურს გადაცდითო გადახტიტია რა ვიცი გადახტომაც რო დააწერონ არ გამიკვირდება გადაცდითო და ის არის რო ქვია გადავწდი მაგრამ ახასად რო ტვირთავ ახალ ვიდეოს იმას ემატება მაინც და მაინც გამომუშავება ხალხო იმას ემატება ახალი იმას კი არ იწყებს ახალი ხომ უნდა დაიწყოს შემდეგი თვისთვის აი მას არ იწყებს იმას ემატება ემატებოდა რა ხდება რა ვიცი ვერ გავიგე ხან ეგრეც ხდება ხოლმე ხალხო დომხალიზაცია ხდება მე ხელისგული მეფხარ მეც ხო და ეგრეა ჩვენო ძვირფასებო და ტკბილებო ეკერა თვალები გიშტერება მე რა ვიცი არა მინდა გავაკილოთ არ მინდა წიმა არ მინდა წიმა სარიცხის მანქანა მაქვს ჩართული ხალხო გუში თეთრეული გამოვცვალე რომ მოვიდი სამსახურიდან და მე სტუმარი მომივიდა და გიორგის მამიდაშვილი ხო ჩემი ქმრის მამიდაშვილის შვილი
ხო და გიორგის ჩემი მამიდაშვილი რა ეგრე ალალი მამიდაშვილი ხო ალალი რა ხო და აქ ჩვენთან სოფელში ცხოვრობს გამარჯობა კი იქა ზემოთ მოვიდა ჩვენი გოგო და ვისაუბრეთ ვიჭორავეთ ვილაპარაკეთ კაი იყო მართლა კაი იყო ცუდი იყო კაი არ იყო ცუდი კარგი იყო მოვედით მივირთვით ყავა კვილეული რაღაცები და ნაყინის მზესუმზირა რა ვიცი მე კვერცხი შევწვი კიტრი პამინდორი კიდე რა იყო რა ვიცი მე კალბასი ძიხვი იყო ოღონდ მე იმეთი ჩავედი რა ქვია წელკავით მოხრილი ბატივით ბატივით მოხრილი ლამის იატაკზე დავდო თავისე ვარ ვაი იცი რა ქენი გიორგი გადმოიწი ბალიშზე კი ნუ ზიხარ არ ზივარ ბალიშზე ზიხარ აი მალა მეთქი დაზე მაგარი და ძანაყუდებული ხავი და მე საი მეორე მომეცი რა ჩავიდე პაკა ანდა არ მინდა იყოს სანამ შენ გაიფეხვები არ მინდა არა მოარე არ მინდა რაღაცე ემაღებინე რაღაცე იმას აქენი არ მინდა ვერ მითხარია მინდა არ შენ გითხარი ხო და ეგრე ვისაუბრეთ გავედით ბოლოში კაი იყო მე სერიალებს უყურე თეთრეული არ გავრეცხე გუში დღეს და წელი კი ენტკება მაგრამ ლაპარაკი არ მეჭირს თვალები მიქავე რატო ესე მიქავე რაზე რა ამბავია აუ რა ცუდია ხოლმე ამაში რომ მოგეკავება და მე გეძვის ის არის რა ქვია მე კიდე აჯიკიანი ხელი მაქვს და ის არის რა ქვია ვაიმე ხალხნო უშინ გავხსენი აჯიკა ხო ერთი დღის რა გავაკეთე ერთი კვირაც არ არის გონი თუ ორი კვირაც არ არის გასული ხო გონი გასული ისეთი გემრიელი გამოვიდა რომ რა ვიცი ვაიმე რა ვიცი აი უნდა ვკითხო იმ გოგოს პასუხს აი გეუნებით რომ აბა თქვენი იმითი გავაკეთეო და ის არის რა ქვია რეცეპტი თუ და აჯიკა ხო გახსენით აბა როგორი გამოგივიდათ ერთი კილა ან რა ვიცი რაში ჩაასხით გახსენით როგორი გამოგივიდათ ისეთი გემრიელი გამოვიდა არ ზედმეტად ის არა აქ ძმარი არ ზედმეტად ნიორი არა აქ არ ზედმეტად ის ვაიმე ძალიან გებდი ის დადუღებული მაგალითად სხვა გემოს იღებს უფრო ეს სხვანაირია რაღაცა აი სასიამოვნო არ ვიცი ის რომ დაადუღებ რაღაცა გემო ჟავე არის თითქოს რაღაცა დაჯიკა კი აღარ არის ჟავე არის ხო რო დადუღდება ეს არის არაჩვეულებრივი მაგალითად აი ერთი ღამე გავაჩერე ოღონ იცი რა არის ერთი ღამე რო გააჩერებ მალმალე უნდა ურიო ღამე ახლა ღამედას მოურევდი ღამე თელი დღის განმავლობაში დაწვევი ხო რომ თელი დღის განმავლობაში ურევ მერე დილით ავდექი სამსახურში რო წავედი ურიე კარგა ბლომად აი გარეთ რო გამოვიდოდი თქვათ რო გამეღვიძებოდი დავდგებოდი ან წყალის გულისთვის რაღაცა აი მოურევდი ხოლმე დავწვებოდი ისე ეგრე უნდა ურე და მერე დილით ის რა ქვია წამალი გაუკეთე 19 ცალი გაუკეთე ხალხო მე 5 კილო პომინდორი იყო 2 კილო ბულგარული იყო ნიორი იყო ძმარი იყო მარილი იყო მორჩა მეტი არაფერი და ძმარი ხო მარილი მეტი არაფერი არ უნდა და წიწაკა ხო და წიწაკა იმის 1 კილო წიწაკა სხვათა შორის კი მწარია არ არის ახლა თქვათ რომ ვერ შეჭამოდა თლაპირი გამოგიშვა აი მეგრული აჯიკა თუ გაქვს გასინჯული ისეთი მწარე არ არის როგორიც რო ვერ შეჭა რო ჭამდა ყელზე გადგება ეგეთი მწარე არ არის მაგრამ ნორმაში ნორმის პარგლებში მწარეა ხო აი ნორმალურია რა და სხვათა შორის ძალიან კარგია აი გემოთი ჭამა ისეთი გემრიელია რომ რა ვიცი და
წარმოგიდგენია გადაირია ის გოგო სტუმრად რო ყო და ასე უცბად გააკეთე და ესე უცბად გაუ ესე გემერი გაუჭდაო ესეთი მეც არ მეგონა მე მეგონა არ იქნება გამჯდარი თქო და რა არ არის გამჯდარი ისეთი გემერიელია რო რა ვიცი წეგანეც ვჭამე ახლა გამოვიცი იმიანი ხერი დავიბანე მაგრამ მაინც ამაკ გამოვიცი და თვალმეც ხო ძეხვი და ისჭამე რა ქვია აჟიკა და თვალი მეწვის ისე მაგრამ უყვარს ნუ არ ვიცი მაგრამ მომეწონა ამის მერე სულ ეგრე გავაკეთე მაგას არ დამა ისე მაგ თავში უკვე ჩაბეჭდილი ასე გონი არ დამავიწყდება ახლა და გავიწყდება მაგრამ უნდა დავწერო გიორგი შეიძლება მოვაწლამდე კიდე მოვიწყდეს ხო და ისეთი კარგია რომ ნუ არ ვიცი რა მარტო პურზე მოიწევ და შეჭამ გეფიცები რა უარბენი მიატანო თან ისეთი უაზროდ წარეც არ არის აი უაზროდ ნამეტანი გადამეტებულად წარე როა რა უბედურება არ არის ისეთი წარეც არ არის სოთაშურს ძალიან კარგია მომეწონა მე თავიდან რომ იმას ავქენით რა ქვია რომ გავსინჯე მე მეგონა ისეთი მწარე იქნება ესა თქო რომ რა ვიცი კი ნამგარეთ ვიბინე ხალხ ნუ ჩაიხადე იბინე უზუსტად ეგ არის ეგ იყო იმდენი ჭამე რომ იმ ღამეს კუჭის ამტკივდა ხალხ რომ იმდენი ჭამე ახლა ხო ამორ ეხლა არა იმდენი ის ჭამე რა ქვია აჯიკა იმ დღეს პირველ რო გავაკეთეთ კუჭი ამტკივდა იმ ღამეს ის არ იყო დადუღებული გიორგი და იმიტომ არ იყო ძიძაგა იყო цаრიელა გამჯდარიც არ აქვს და იმ მაჭამა იმდენი მე რა ვიცი რა იყო ხო მაგრამ ეს ძალიან გემრიელი გადამოვიღე იმაზე აი цаრიელა პურზე დაისხამ ხალხონო და შეჭამ ისეთი გემრიელი აი პური და აი რომ მოგშვიდება და იმ წუთში არაფერი გქონდეს თქვათ ან რაღაცა უჯახი ახლა იმ წუთში ხო არ იქნება რაღაცა ან რაღაცა კი მაღაზიაში როდის წახვალ რომ იმას აკეთო ცოტა უნდა წაიხებს რაღაცა შეიძლება წაიხებს და ჭამო ის ელემენტარული ახლა ოჯახში ყველაფერია საჭმელიც არის სადაც და ყველაფერი ახლა რა სისულელი ოჯახში თუ არა გაკაბა ისი ოჯახია თუ ელემენტარული რაღაცა საკვები არ გქონდეს მაგრამ აი ის რომ გესე აი თქვათ იმ წუთში არაფერი გაკეთებული არც კვერცხი არც კარტოფილი არც და გეზარება თქვათ და რაღაცის ან შეწვა ან გაკეთება რაღაცა მოიწევ უცბად პურს იმას ისე გემრიელად გახვალ გემოზე გამოხვალ იმაზე რა ქვია გემრიელად წაიხებსებ კი არ მიირთო კარგად გემრიელი ძალიან რა ვიცი ის როგორ ახლა შეიძლება ზოგს შეიძლება არც უყვარდეს ის რა ქვია აჯიკა ზოგს პომიდორი არ უყვარს და აჯიკა როგორ ეყვარება არა მართლა კარგი არის რა ვიცი და აი მაინტერესებს ჩემო თბილო ადამიანი და ტკბილო მაინტერესებს აბა როგორი გამოგივიდა როგორი გემოსი გამოგივიდა მაინტერესებს ძალიან და ძალიან მესიამოვნება რომ აი ჩემ ჯერ ეგეთი მესიამოვნა რომ ჩვენ იმაზე გააკეთეთ რა ქვია რეცეპტზე ძალიან ჯერ ის მესიამოვნა რომ ის სალათა რო გააკეთებთ იმ რეცეპტს სალათის რეცეპტი ხო TikTok-ზე მომწერა გამომწერი ვარ რომ შენიო და სალათის რეცეპტი გეღოწები მითხარი რა გააკეთე ისეთიო ის არისო რა ქვია ჯემინათესავი გიყურებსო და გავაკეთეო ხო მეც გამოვაწერი ნუ ჯემინათესავსო გიყურებსო და გაუკეთებია ესეთი გემრიელი არაფერი მიჭამეო დამპატიჟაო და მეზობელი არისო და დამპატიჟაო ესეთი გემრიელი არაფერი მიჭამეო და მომწერი რეცეპტიო მოგწერე ის არის ხო მოგწერე იქა TikTok-ში რა არის მართლა ეგეთი გემრიელი გამოვიდა ხალხ ნუ არა იცი რა არის პიკანტური გემო მისცა იმან რა ქვია ქათმის ხორცის დამარინადებო აი პაპრიკა იყო პაპრიკა დავაყარე ქათმით გავაკეთე ძროხის ხორცისად სხვადასხვა კარგი იქნება იგეც კი შეიძლება გაკეთება ხო მაგრამ რადგან მე დიდად ძროხის და ღორის ხორცს არ მივით მე ქათმით გავაკეთე ისა რა ქვია პაპრიკა დავაყარე იმას ქათამს ქათმის ფილეს ისა რა ქვია ხორცის საკმაზი და ზეთი დავასხი და ორი ერთმანეთში ცოტა ხანში გავაჩერე ესერი ეს ყველაფერი ეს კამარილი ოდნავ და მარილი ცოტა ხო რა თქმა უნდა გავაჩერე ესა
გათამი ცოტა ხანი დავახურე ზემოდან გავაჩერე ეს ხო დამარინადდა და ხო შეერია ის ყველაფერი ერთმანეთთან მე ამოვწურეთ შევწვი მე იმას აქვენი რა ქვია დავჭერი კარტოფილი სიმინდის კონსერვი მქონდა კიტრის წნილი მქონდა მაიონეზი მქონდა კიდე რაღაცა იყო ბულგარულიც გავუკეთე ხო და ბულგარულიც გავუკეთე და ეს ისეთი კარგი ბოლოს მარილი პილპილი შავი პილპილი მარილი ცოტა დავაყარე იმიტომ რომ იმასაც ჰქონდა კათავს რომ ძალიან არ დაამლაშოს მე პილპილი დავაყარე აურიე ეს მაიონეზი ჩავასხი აურიე ეს გემრიელი გამოვიდა ხახვიც გავუკეთე არა ხახვი არა ის არ მქონდა მწვანე ხახვი მინდოდა და მწვანე ხახვი არ იყო მაღაზიაში იმ დღეს და ის გავუკეთე რა ქვია ჩვეულებრივი თავი ხახვი თეთრი თეთრი ხახვი ხო სხვათა ძალიან პიკანტური გემოვიდა ერთი პატარა თავი გავუკეთე მეტი არ გამიკეთებია სხვათა შორის მაგას კამაც რო დააყარო ისიც მოუხდება მაშინ მწვანელი რა ქონა კინძიურიეთ არ გამიკეთებია მწვანელი იმიტომ რომ არ იყო იქით კამა მინდოდა კიდო მაგრამ არ იყო იმაში მაღაზიაში აი მწვანელი გამიკეთებია არა რა მწვანელი ისედაც გემრიელი იყო მწვანელი კი არა იმ დღეს ხო ჭამე მე მეორე დღესაც გემრიელად მივირთვი ისეთი გემრიელი იყო რომ რა ვიცი მე ეს იმ დღეს ხო იმ დღესაც გემრიელი იყო რომ ჭამე პირველმა მეორე დღეს რო მაცივაში შევიდა და ეს ყველაფერი გემოები ერთმანეთს გაუჯდა ეგ ახალი კიტრიც მოუხდა ხალხო რომ გაუჯდა ერთმანეთს ისეთი გემრიელი იყო რომ რა ვიცი სხვათა შორის ის რა ქვია გაროხიც მოუხდება იმას ბარდას თუ გაუკეთებ სიმინდი უნდა მოიყო მაშინ არა სიმინდიც უხდება არა სიმინდი უხდება სიმინდი უფრო უხდება ვიდრე ის ეგ უკვე ის აღარ გამოდის რა ქვია ეგ უკვე ის გამოდის რა ქვია შენებური აღარ არის ეგ არის ჩემებური რაც მე გავაკეთე შენებური რეცეპტი ჯემი რეცეპტი რა სახელი რა ქვიაო და სახელი საერთოდ არ ვიცი რა ქვია მე თვითონ რაღაცები მოვიგონე ჩავყარე ერთ თასში აური ერთმანეთში და სალატი გამოვიდა და რა ქვია არ ვიცი რაც კიდე დაუძახეთ გიორგი სალატი ხო იუთუბერი გიორგი სალატი მე არ ვიცი რა ქვია არცად არ მომიკითხია სადა მოიკითხეო და არცად არ მომიკითხე მე თვითონ მოვიგონე რაღაცეები დავჭერი ყველაფერი ჩავყარე ერთმანეთში და აური და ის არის რა ქვია სალატი იყო რა ვიცი აი მე კითხვაზე ვფიქრობ რა იყო და აღარ მახსოვს კითხვა კი არ იყო რაღაცაზე პასუხი უნდა გამეცა მარტო ეგ კი არა მე მგონი კიდე რაღაცა სხვაც იყო გამუშტერებულო ტვინიანო ადამიანო ეგ კითხვა ეგ ის მეც ვნახე და რა იყო არა და დილას ვნახე დღეს რა გამახსენდა დილასაც მომივიდა მე ისინი რა ქვია კომენტარები ძველი ვიდეოებზე მაგრამ იცი რომელი ვიდეოზე მოვიდა სუ პირველ ვიდეოზე მოვიდა კომენტარები სუ პირველ ვიდეო სუ თავიდან რომ დავიწყე პირველ ხო პირველ კიტრი ღამე რომ მოვდივარ იქიდან რა ქვია არც აჩანს რა უყურეს ერთხელ ხო არ ვიცი არც აჩანს არ აჩანს არაფერი კიტრი პომიდორო თუ როგორ კიტრი ვაფლი კიტრის წნელი ვაფლი რა ნაყენდი მოვიდა რა ეწერა ეგ რაღაცები იწერა რა ვიცი ზოგ გაეცი და არა ჩამხარო ესეთი ბნელი რატო არის და ბნელი იყო ეგეთი გადავიღე მე რა ვიცი იმ ბნელაში რა ვიღებდი ვიდეოს მე ხო ბოლოს ხო ის გითხარით ბარემ დაამთავრებ წავედით ხო და ბარემ ერთად გავიდეთ და მე გავიდეთ ბოლოში და მე დაგემშვიდობებით ხო აი მე და დაგემშვიდობეთ კიდეც დავიტერი წამოვედე იმას რა ქვია
იმი ფანრი კრიბე ისინი. პროდუქტი რაც მოგქონდა. ვაფლე. ნაყედნი. ეგ რა იყო? რა ვიყიდეს რო ქონდა აქა? პირველად რო ლიბრე გაიხსნა. აიმე. ეგ რა ვიყიდე ხო საერთოდ. ჰაერში ვიყურები სადღაც, იმაში კი არ ვიყურები. ასე ვიღებ. გვერდზე პარკი ხოდა ჩაიხედო ასე. ასე ვიღებ. მე თვითონ კრინჯები ხოლმე სხვათა შორის მათ ვიდეოს რო ვუყურებ. კრინჯი მემართება. ვაფლი რაღა უბედურება იყო. კეტრეს მწნელი მერე. და პერო გარჭობილი ვილაპარაკობდი რა იყო მე რა ვიცი. პერო გარჭობილი. ვაი მე წამის დარება ხალხ უნდა დამავიწყდა. ნიფსი გაგიკეთე ხო გითხარი და საღამოზე გაგიკეთე. რომ ხელა ჩავიტყირო. მომეცი რაღაცა წვალი მოიცა. გიდა. მოიტა გლიჯე. გლიჯე. ფახმახებს სხვათა შორის ამაში უკვე ტელეფონი. რა იქნება? ესე ვაკეთებ და რა იქნება? ხალხო ყვირილი თუ იყო არ გაგიკვირდეს წელი მაყვირებს. ვაფლე. კეტრას მწნალო. აუ შეჭდი. რასა? წნილს. ვისას? კიტრისას. სხვა წნილიები მინდა? კამიდრის წნილი არ მიყვარს. არც ყვახე და არც ის არ ქვია. აი იგი. კიტრი. კიტრი კიდე? კომბოსტო. ხოლო ჭარხლის. იდაყვი. არის ძრაბი. იგავიტკაცუნდა რა. გიტკაცუნდა როგორა იდაყვი გატკაცუ. აღარ მიტკაცუნებს. ახლა აღარ გიტკაცუნებს და მაგრამ წაღანა გიტკლაცუნებდა. ვაფლე. კოტრას ანალო. ის მიყვარს კიდე რა ქვია კომბოსტოს წნილი. იცი რომელი უყვარს ამას წითელი კომბოსტოს წნილი. რომელსაც სტანდარტული თეთრი როა სტაფილოს დარე და ეგარ მიყვარს. ეს მიყვარს კიდე რა ქვია ჭარხლის. ხო ის რა ქვია იმას. აუ ხახვი და ის რომ უნდა რა ქვია ზეთი რა ქვია. ისა პახმელია რა ქვია. ეგ პამიდრისა. არა პამიდრის არა. აბა ხახვი. ვაიმე აკაციის ყვავილებს რო გავს რა ჯანდაბა ქვია დამამის ჯონჯოლი. ო რა აკაციის ყვავილებს აკაციის ყვავილებს აგავს. აკაცია. აკაციის ყვავილებს გავს აუწყალი მინდა. მეც მინდა გიორგი. აუ და ისა კიდე. წნილეულობა კარგია, მართლა კარგი. გარგრის წნილი. თუ ეგ არ ვიცი არ მიჭამია, რაც არ მიჭამია, არ მიჭამია, ყოველს რაზე ვიტყვი. მაინტერესებს გასინჯო არ მიჭამია არც მე. ხახვის წნილის არა, ხახვის არა. იმის წნილი მაგ ნიურის წნილი გასინჯული ფუ. რა ხახვის გა? ხახვის წნილსაც აკეთებენ კი? აკეთებენ, მაგრამ ხახვის არა, მაგრამ ნიურის გასინჯული მაგ. და იმის წნილი მიყვარს კიდე რა ქვია. ბროკოლს უყავს. აი მე. რა ქვია? ყვავილოვანი კოშტ. ხო. ყავს. მაგის წნილი. კი ყავს. შავი ვარ კარგია. კარგი მშავი ყვავილოვანი კომბოსტო. ყვავილოვანი კომბოსტო იმაში მოყვას აქვია, ჩადება რა ქვია სუკოს გემურა. სუკოს გემურა ნაიაშა კომბოსტოს. არა, შენ რო შეწონ დედა. თითქოს აი სოკოს გემ
ასე ბტყლად დაჭერი, როგორც ქამასოკოს რო ჭერი ბტყლად. ხო. ეგრე და ეგრე შეწვამ და ატელჟურ შეიწვება მე და ის არის, რა ქვია. მაიონეზში ჩაალაგე ბიბრაკარკი. და სხვათა შორის შემწვარი ყაბაყი მოვწონს. ხო, ყაბაყი უყვარს. ბადრიჯანი არ უყვარს. ბადრიჯანი არა. ბადრიჯანს ვერ ვიტან. ისა რამე რო იყოს ბადრიჯანი რომ იმაში აჯაბსთან დარჩი რომ ბადრიჯანი ამოიღო და ის ჩაამატო. რა? რა ქვია? ყაბაყი. ყაბაყი. აკეთები როგორ არა, კეთდება ჩაულებიოდე. მე გამიკეთებია. გიჭამია კიდეც. კაია? კი. ჩაულებიოდ გვალებად შევწამდი, ასე. გვალებად. ესე რომ ხო ჩაულებიოდ გვალ. რგულად ხო. ასე რა, გვალად დავჭერდი ასე სიგრძის ისე და გვალად ასე მგლები შემიწვია და გამიკეთებია მაგით. მაიონეზში სხვათა შორის კარგია ეგა. მაიონეზში არ ვიცი, მაგრამ ის არის რა ქვია. აჯაბ ის არ მიყვარს. ერთი წუთი გიორგი გავალ გარეთ და შემოვალ და წამოვიდებ და წყალიც წამოიყო თუ გვაქვს მაცივარში. მოვალ ახლა ვიდე. ბადრიჯანი eggplant არ მიყვარს. eggplant. და ბროკოლს ვერ ვიტან კიდე. არა და ბოჭკოა სხვათა შორის კარგია ბროკოლი. იმისთვის რა ქვია? ჯანმრთელობისთვის. ვაი. ოჰ. Where I see. დღეს ღრუბელია ცოტა. გუშინ სიცხე იყო მზე. Who მართლა რა მინდოდა თქვა ის მითხრეს რომ მომწეს იმ დღეს რომ ის წაისვიო რა ქვია მაზიო იმის წელის ტკივილისო და არანაირი მაზი არ ამშველის ხალხ ნუ მე ნემსი მშველოდა და ნემის მაცუ მშველა საკმით სწორედ მაგაშია იცი რა არის ის არის რა ქვია მე ეგეთი ჩვევა მაქვს რაღაცა რომ მტკივდება სანამ თავისას არ იძამს ამ შველის არანაირი არაფერი ეგეთი ისა გვიან მიყუჩებს ხოლმე ყველაფერი სამსახურში ისინი ვენტილატორები იყო ხოლმე ჩართული თან ხოლმე თან კიდე წელი მტკიოდა დამარტყავს ერთხელ დამარტყავს და აჰა მოურჩი სამსახურს და აჰა ამტკივდა არ ვიცი იმ დღეს საწოლიდან რომ ამდეგი წელის ტკივილი ამყვა და ან ღამე გადავტრიალდი ცუდად ან კიდე ადგომისას გატრაც უნდა და რა ვიცი რა ის რა სიზავს რა ვიცი დღეს ნემსაც გავიკეთებ ხვალეც
თუ არ იმას აქნა შეღავეთი მე კიდე ვიყიდი. თორს მაინც კიდე დავიტყავდა. აუქნა კი ნემსის კი მეშინია, მაგრამ გავაითო. ტკივილს მიჩევნია. ის გაივლის და თან მე მგონი რა ვიცი ხვალ 19-ია და 19-ში ხვალ მგონი წიწილასაც ვიღებთ. არ ვიცი ზუსტად. იქნებ გამიაროს რა ვიცი. სერას ვთლიანად რა ხალხო. 100 გამსერას ხოლმე. წელის ადგილად არეში. ახლა დავჯექი, მაგრამ აქედან თუ ავდექი ხალხო ეგ არის აქ. თუ ვისა დავჯი და რა ქვია. ბუქსირი. არ არის თბილი და ცივი. არის მოცივაში ცხლები? ხო, შუალაკი ამ დროში. თბილი იყო. არა, ძალიან თბილი არ არის. არა. ძალიან თბილი არ არის, როგორც შუა ზაფხულში ვარ ხოლმე იმისავით. დრუბელა. ხალხო. რა კაია წყალი. წყლისნაირი არის, მგონი არაფერი არ არის თქვა. წყალი ყველასაც ვერჯობი ისე ვერ გითხრათ. კი. ყველაზე გებრიელია. გებრიელიც არის, გიორგი და ის არის რა ქვია ისა. სასარგებლო. და სხვა რაღაცა წვენები და ისინი არ არის სასარგებლო, წყალი სასარგებლო. არც ალკოჰოლი მე თუ მკითხა. არა. ალკოჰოლი გათრობს და თავს გაკარგვინებს. მეორე დღეს აღარც გახსოვს რა თუ რა გააკეთე. სულელობა. მაგრამ მე თუ მკითხავ ისე ძალიან კარგად ახსოვს რომ. მაგრამ არ გვახსოვთ სულ გაიძახიან. ო, ძალიან. რაც ეს სულელობა მე არ მეხება, იმიტომ რომ მე დავდივარ როცა ისა ვარ რა ქვია. დალეული როცა ვარ. დალეული ვარ. თვალი არა ვარ, დალეული ვარ, დალეული ვარ და კაცო. დავდივარ მღერი, ცეკვა, რა ვიცი, ყველაფერს ვაკეთებ. მაშინ მომიტივდე ხოლმე X ფაქტორი. როცა ნასვამი ვარ. როცა ნასვამი ვარ X ფაქტორია მომიტივდე ხოლმე. X ფაქტორი. მღერი. ვამედე და რაღაცა ფული მოვას რაღაცაიდან და საიდან მოვა რა ვიცი. გეუბნები ისიც ვარ ნახე მუწუხე ისევე. მაშა. რამდენი ხანი არ მინახე და ისევ მოვიდა. ბაბუა. რა ვიცი სახე არ ჩანს, მაგრამ ვიღაცა მოდის და მოვაფული და მოაგდა ტოვებს. ჯოხიანია თუ ჯოხი უჭირავს, ო, ჯოხი უჭერია. ბაბუა, მამა ჩემი ინვალიდი იყო და მამაჩი. ჯოხი იყო მამაჩი. იცი რატო? იცი რა საშუალება, მოკაკუნებს ხოლმე ჯოხი მოდის, შემოაღებს კარებს. ეგრე დაგაყუნოს, მამაჩი მციგრი დადიოდა. შემოაღებს კარებს, ემას იზარდა. ცოტა სრული კაცია. ხო. სუქანი კაცია ცოტა ის არა ქვია. სრული. სრული, ხო. ხო, და იკო
მოჭლი. ხო, შემოვა იმ ჩანტას დადებს. დიდი ის აქვს. რა ქვია? იცი რა кейსები რო ხოლმე ესე გასახსნელი. ფულები რო დებს ხოლმე კინოებში. ეგეთ რა ჩანტას დადებს. დადებს თუ არა, ეგრევე მიდის გარეთ. არ ჩერდება. არა. არც არაფერს ამბობს. არც იმას გეტყვის არც ამას მიდის ეგრევე. სახე არ ჩანს? სახე არა ჩანს. ნახევარზე ჩანს. ნახევარი ჩანს, მხოლოდ ტანი ჩანს. აი ეს ნაწილი ჩანს. ხო, სუქანი კაცია, ხიბია. ხო. ძალიან სუქანი არ იყო, მაგრამ და უცბად იმას იზამს რა ქვია. გავა გარეთ და ბოლში გაკრება. ბოლივითარ, ნისლივითარ თარიღული რაღაცა და იმაში გაკრება. ბაბუა ეტო, მამაჩემს იცი რატო დაიმართა ცალფეხი, რატო დამოკლებული ქონდა ეს ტეფი გიორგი. რატო? პატარა. ის არის ხო ბავშვობაში. ბებიაჩემ დატოვა მეზობელთან. ხო. და დაუტოვია და ფეხსაცმელი ვერ ჩააცვა იმ მეზობელმა, გაიგე? ფეხი ამოუგდო? და კოჩი ამოვარდა ფეხი. უჭირდა ფეხი. და ის არ მიაქციეს ყურადღება დღეს სხვა და ის ტეფი დაუმოკრდა გიორგი. ო, აბარას იზამს. და იმას ქნა რა ქვია, დაინვალიდდა. ხო და უცბად გაკრება ხოლმე. მე და მეც გამომეგვიძა მე. მე გეღვიძებ. მე რო იმას ვიზავ, იმას რო ავხდი, დევს ფული. ოღონდ ლარები კი არ დევს. დოლარები დევს თუ ისინი რა ქვია. $100-იანები იყო. $100-იანები დევს ხოლმე შიგნით სულთან იმაში, რა ქვია, кейსში. და მე გამომეღვიძება ხოლმე, აზრზე ვერ მოვდივარ რა მოხდა. არა ხმაც კი მესმის იმისი რა ქვია, ხმა ჩამესმის. მგონია რომ ვიღაცა ოთახი დადის. კაგუნის, ჯოხის კაგუნის. ვერ ხედავ იმ ადამიანს? კი ვხედავ, იმას აკლებია რომ შემოდის, იმასთან დგავარ რა ქვია, კარებთან. აი იმასთან რა ქვია, მაგიდასთან. დგავარ, იქ შემოდის კარებიდან. კაცი. კი ვხედავ. ოღონდ სახე არ ჩანს. სახე არ უჩანს. სახე ბოლში აქვს. ტანი ჩანს მარტო, შემოდის ჯოხით. დებს იმას გარბის. და მე რა გაქდა ის რო გაქ რა ქვია? დაცდილი როგორ აგაკ? ფული მაგ დაცდილი მაგას. მაგაზე ფული მაგ დაცდილი, იმიტომ რომ მაგას რომ ნახულობ, ადრე თუ გვიან ფული მოდის. ფული შემოდის ხოლმე მაგას რომ ნახავ. მაქსიმალს. არ ვიცი, მეც მეღვიძება აზრზე ვერ მოვდივარ რა ხდება. და მე წვევი და მეძინება ისე. შეიძლება რომ გამომეღვიძება და კიდე ჩამეძინოს, კიდე იგივე ნახო. მე ნახულობ იგივე? იგივე ნახულობ ხოლმე მე. ხან შეიძლება დილითაც ნახო ხოლმე, დილით. გამთენიას. ხო. გამი გვიან რომ ნახავ, გვიან რომ ჩამეძინება რომ ნახავ. შეიძლება მეორედ გამთენიას ნახო. იგივე. ბაბუა მოდის დედა და მოაქ არ ვიცი, ვიღაცა მოდის. ბარაკა არ მიაქ მო. მე ვიძახი, ვინახარ და ხმასაც არიღებს. ხმას არიღებს საერთოდ. არ გცემს დედა პასუხს, არ უნდა. გარბის. მიდის. ესე იგი არ უნდა მიდის და იმას აშვება რა. სიგელახავი არ უნდა და იმიტომ არ აქცევს პასუხს. მიდის და ბოლში ქრება. ხო. და მე იმას გავხსნა და ჯოხი უჭერია, კი. ჯოხი უჭერია სრული კაცია, კაცო. ხო, მოგოც ბაბუა იყო. ხო. ახლა ულაში ვინ კაცი იყო? მამაჩემი ლამაზი კაცი იყო, იცი რა ლამაზი კაცი იყო მამაჩემი. არ ვიცი, სახე არ აჩანს, სახეს ვერ ვხედავ. მამაჩემი ძალიან ლამაზი კაცი. იმ სურათში რო არის გიორგი. სასაფლაოზე სურათი ზუსტად იგითი იყო მამაჩემი. ეს არის რა ქვია, სახე არ აჩანს. ერთხელ რო გადავართ სასაფლაოზე, ხო, სურათს დაგანახეთ, როგორი კარგი იყო, ლამაზი კაცი იყო მამაჩემი ძალიან. ულვაშს ატარებდა. კი. ულვაშს ატარებდა ალბათ, რა ვიცი, მე არც მახსოვს. კი, ულვაში აქვს, სულ ულვაში მქონდა. ის სურათი ულვაშები აქვს და. ულვაში ის გარეშე მამაჩემი არ მახსოვს, მე არა ყოფილი. ახლა ახალგაზრდა რო იყო, ხო, შემთხვევაში ახლა ძალიან ახალგაზრდა ის სკოლის პერიოდში და ესეთ რომ აი რაც მე აზრი ავიღე და რაც მე აზრი მამაჩემის ხელში იყო, სულ ულვაში ქონა მამაჩემს. და სხვათა შორის ყველაზე ლამაზი იყო დედმამიშვილში გიორგი. მამაჩემი ძალიან ლამაზი კაცი იყო. და იძახიან სურათიდანაც კი ეთქო. მამას გავხარო, მამაჩემს გავარ მე. არა გავარ. როგორ არა კი?
მომაჩემს სახე. მითი ხო ბებოს არ აქვს, დედაჩემს არა. აი ძალიან ლამაზი კაცი იყო მომაჩემ, აი სიმპათიური კაცი იყო მართლა, იგი სიამოვნებდა მომაჩემის ჩაცმაც უხდებოდა სახე ლამაზი ქონდა ძალიან. რა ჯანდა მოგამბილა რა. თან მე უკვე თანდათან გიორგი ჭაღარა ამოუვიდა იცი მაგრამ მომაჩემს ეს ტიკბილი არ აკრდა ხალხო. საერთოდ? აი კბილი არ ქონდა ჭიანი მომაჩემს ეს ტიკბილი გიორგი. ყველა კბილი საღი ქონდა მომაჩემს. და როგორ არც ერთი კბილი არც გაფუჭებული ქონდა არც არ თეთრი როგორ თოვლი. ერთი კბილი არ აკრდა მომაჩემს. რა კაი, აი ეგეთი თეთრი კბილები რო გაქვს. აი ბებია ჩემი და ბაბუა ჩემი სურათი რო არის აი. ხო. ბებია ჩემი და მამა ჩემი რო ზის. აი ეგეთი იყო ზუსტად მამა ჩემი. დანახული გაქვს სურათი. კი. ხო აი ეგ იყო მამა და ეგეთი კაცი იყო აი ეგეთი სრული კაცი არა. ხო აი ეგეთი კაცი შემოდის. ჯოხით. ხო ეგეთი სრული კაცი შემოდის და ის არის აქვია. ხო. ჯოხით აი ესეთი რაღაცნაირი ჯოხები. რაღაცნაირი ისინი რო არის ხოლმე, აი მოხუცებ რო ჯიათ ხოლმე რაღაცნაირი ჯოხები რო ტროსტს რო ეძახიან. ის არის რა ქვია. რაღაცა კინოში რო გამოდის და კაც რო უკავდია მოხუც. ხო, რაღაცნაირი ჯოხები რო არის ხოლმე, ხო. აღარაც არის ეგეთი ჯოხები კარიერეთ ხოლმე მოხუცებს. ხო. ერთი კაცი დადის მაგ ჯოხით გვავიძლივ დადი შეკავ. ო, ეგეთი ჯოხი უკავია ზუსტად, ხო? ხო. ერთხელ მე გამოვიყენე მამა ჩემის ჯოხები. რაზე? კასტილები. ვერ გადამიბრუნდა გიორგი ფეხი. ხო. და დამისივდა რადონემდე იცი. ფეხსაც ფეხსაც ვერ ვიწვამდი. მე რასაშინება ფეხი რო გადამიბრუნდა ფეხი, გამისივდა ასე რომბივით ქონდა. ტოლეთში რომ მინდოდა წასვლა, ვინ წამიყვანდა ახლა ელემენტარულ სიტყვაზე. აი მითი იმ ჯოხი დავკინკილებდი. რათი დადიხარ მეთქი მე მომჩებს უნდა. მაგრამ სხვათა შორში ჩქარი სიარული იცოდა. მაგა? ო. აი მე ერთი კაცი დადის ვიღაცა რა ვიცი ქვემოდან. ისე სწრაფად დადის. გაშიშებული რა. ხო, გაშიშებული. ვაიმე, ისე სწრაფად დადის ხალხი. მუხლია გაშეჩებული, არ ვიცი რა ჭირს. ვერ კეცავს მუხლი. მუხლს ვერ კეცავს, აი ჩვენ ხო ჩვეულებრივად მუხლს კეცავთ. ეგ ვერა. ვაიმე, ისე სწრაფად დადის, მე ვერ გავივლი ეგრე სწრაფად. სწორად მიაქვს ფეხი. ხო, ორივე ფეხები ეგრე მიაქვს სხვათა შორის. გაჭიმული. სწორად. ვაიმე, ეგრე სწრაფად მე ვერ გავივლი ხალხი. ალბათ მაგარონილა. ალბათ იცი რა არის? ალბათ ის არის, რომ ვერ კეცავს მუხლს. სწრაფად იმას აშვება, იმიტომ. შეიძლება წაიქცეს, რომ ნელა რო გაიაროს. და მაგიტო ალბათ. არ ვიცი, ესე სწრაფად მე ვერ გავივლი ხოლმე. მე ვერ გავივლი ნორმალურად. მაგლეჯით გაივლის ხოლმე. როცა ჩამიკროლებს ხოლმე, ჯოუარე კორივითო ხალხნო, აი ეხლა მანანას აქ დღეს დაბადები. დღეს დაბადების დღეა, გულოცავ. გილოცავ მანანა, ღმერთმა ბედნიერება, ჯანმრთელობა, შენ ლამაზ ოჯახთან ერთად, შენ შვილებთან ერთად და რა ვიცი, ყველაფერი საუკეთესო ყოფილიყოს შენთვის. გაიხარე, გამრავლდი, გაბედნიერდი, იხარე შენ ოჯახთან ერთად და ყველასთან კეთილსურველთან ერთად. ძალიან კარგი ადამიანი ხარ, ნამდვილად, მოგწონს ხარ და რა ვიცი, ყველაფერი კარგი ყოფილიყოს შენთვის. ახლა შენ გიორგი მიულოცე და მე იქაც მოგწერე. აქედანაც გილოცავ და ეს არის მრავალს გისურვებ წარმატებებს ცხოვრებაში. კარგად ყოფნას, რაც მთავარია ჯანმრთელობა. ყველაზე მთავარი იქ არის ადამიანის იმაში რა ქვია ცხოვრებაში. და ყველაფერი საუკეთესო შენ და შენს საყვარელ და კარგ ოჯახს. ნინიკო ისე უყვარს დედაჩემს. რომ გამოჩე, ხო ჯერ კაი შვილები ყავსო და ჩემი ძახეს ძალიან მიყვარს, კაი ოჯახია. ოთალია მაგარათვის. ნინიკო რო გამოჩნდება შენი, ნინიკო, მანანას ნინიკო, ვაიმე როგორ უყვარს. რა საყვარელი ვიღაცაა და რა ვამიყვარს ებოშუნა და ვაიმე რა კარგია და გადარეული ხო დედაჩემი. აუ სხვათა შორის ძალიან მაგრა ხატავს. კი. ხატვა აქ ძალიან მაგარი. ძალიან მაგრა ხატავს. კარგი ხატავს. ეს არ უნდა გადავაგდო კიდე. რაი? ამისი სამპულა. კლოდიფენის. თუ
აი შეიძლება დაგვავიწყდეს მე სკლეროზი. გიორგი, ერთი სპრის გამოვიყენე, იგივე შეუნა გაგკეთო მეორეთაც. და ერთი იყოს, მაინც გაჭირვებისში რაღაცა. თუ ერთმა გიშველა. არ ვიცი, რა ვიცი. ხო, თუ გიშველა. გაიკეთე მეორესაც, მეორესაც გაიკეთე ბანემ და მე კიდე ვიყიდოთ. ვიყიდოთ კაცო, რა ძალა არის, ეგ წყალშიც კი შეიძლება ამ წამის გახსნა და დალევა. დალევა ისე ვიცი. მე რამდენჯერ ესა რა ქვია, ანალგინის ამპულა. გამიხსნია რომ ანალგინი არის ამპულა? ხო, არის. მარა. კი, კაცო. ნემსი მეგონი დოლარენისა. არის? არის მგონი, ხო. თუ არა, ის არა, ამპულა არა, მაზი არის დოლარი. ხო, ის მაზია, მუშტია ხატია. მუშტია ხატია. დოლარენი, ჯობლებ დოლარენი აწერია და მუშტი. ოღონდ მაზის სახითაა. ეს ხო ტაბლეტების სახით არის, ის მაზის სახით. ხო, და ის არის რა ქვია. ბევრჯერ აკაბილი მომტკივებია და ანალგინის ამპულა გქონა და ახლა ისე ხო ვერ დავლევდი ახლა ნამდვილად. გავხსნიდი ამ იმის რა ქვია, ანალგინი ვიგამიკეთებდა დეჩემანიფსის გაკეთება არიცის და იმან რა მომაჭი მარიწოდა და ვიგაკეთებდა. ღამე რომ ამტკინე და ბევრჯერ გავხსნია ანალგინი. ისა გამიხსნია და წყალში ამირევია და დამილევია და გავუყუჭებია. ჩუულებია, წამალია იგივე რამ ჩუულა. ის უფრო სწრაფი მოქმედია ვიდრე ჩუულების ტაბლეტი. ნემსი ზოგადად ეს ამპულები უფრო სწრაფად მოქმედებს ვიდრე ტაბლეტი. და სხვათაშორის ნემს სამკურნალო ისა აქვს თვისება რაღაცა. ხო. კლოდიფენია, იმ მაგალითად კარგი წამალი არ არის ცუდი. კლოდიფენია. ყოველ წელი ზუსტი გაქო და ზუსტი მაგი. ხო, ძალიან ხშირად. ძალიან ხშირად მткиდება ხოლმე. აი ერთი უდანავაც რო კვეთრად მომივიდეს. ან მოძრაობა ან დახრა იგრევე. და რა მომეჭი გაზაფხულზე და შემოდგომაზე იცის უფრო. ხო. მეტი წილად, ხო? ვერ სწორდება, თორე რო სწორდებოდეს კიდე ხო. მოხრილი დავდივარ ხალხო ბატივით. მე რომ მოხრილი გაქვს თელი ზურგი ტკივა ისაწვება რა ქვია, ძალიან და თელი ზურგი ტკივა. ფეხებიც. ო, ვაი ის გავიძახი ხოლმე. მიძინება რატომღაც. რაზე? ხა სარიცხს იმეებსაც გავფენ, შავი სარიცხიც ამაქვს. ბარემ იმეებსაც დავრეცხო. და მორჩება. ამითი მორჩებას აქ გავიხდი ახლა ამას ხარხო. განსაცმელს გამოვიცვლეს ეგონია ის მაცვია თქვა საგარეო განსაცმელი რომ მაცვია ზაღში. რა ქვია? აბჯარი გეგონება აბჯარი გაცვია ადამიანს. საგარეო განსაცმელი რომ გაცვია. ვაიმე ზოგ შეუძლია მაგალითად ბოტასით თელი დღე იაროს სახლშიც. თელი დღე შეუძლია ბოტასით იარო თუ ვაიმე არ შემიძლია რომ მოვალ ეგრევე ვიხდი ხოლმე. მე არ შემიძლია მაგალითად. ზაფხულში კი არ ვიცავ ხოლმე გარეთაც რომ მივდივარ მაღაზიაში იმას რა ქვია ბოტას ჭუსტებით დავდივარ ძალიან შვენივრად აი მე თუ არ მოწონს აი დარდი მე მომწონს და მე დავდივარ და თავი რია მე მომწონდეს და სხვას ვის მოიწონება აი დარდი ვის არ მოიწონება აი დარდი აი მაგალითად ხალხო თავარია თქვენ მოგწონდეთ რაც გაცვიათ და ჩაწმის სტილი და ვის არ მეს თუ არ მოიწონება აი მაგაზით დარდით ხალხო რა ყველამ თავის მამიდას მიხედავს რა ბებიას კიდე და ბაბუას როგორ არ მიყვარს ხალხო ხო მართლა რა მინდოდა თქვა ის არის რა ქვია ის ვიდეო ნახეო TikTok-ში თუ ვიდეო ყოფილა იდო იმაში ინტერნეტში გავრცელდა ვიდეო
ვიღაცა ქალი კლავჭიდელი თურმე აქ მომწერეთ წეღანა ნახე მეც სანამ წავიდოდით მაშინ ნახე მომწერეთ და რომ მომწერე ის ნახე ვიდეოზე შევედი ამომიგდო და ეს არის რა ქვია ვიღაცა ბავშვს ურტყავს ურტყავს კლავჭიდელია ის გოგო ვინც ურტყავს ბავშვს ხალხო და თავისი შვილი იყო ის პატარა თუ ვინ იყო იდგა და ის უყურებდა შვილი იყო თუ ის პატარა ბავშვი თუ ვინ იყო არ ვიცი აყურებინებს არასრულწლოვან ბავშვს პატარა ბავშვს ვიღაცის ცემას და ვიღაცა დებილი კიდე ვიღაცა კაცი დებილი კიდე დგას და ვიდეოს უყურებს ხალხო ვინაცებს არ ვიცი ვიღაცას ცემს ბავშვს ვის არის კლავჭიდელია ის ხალ ვიცი ვინც არის ის გოგო ვინც არის კლავჭიდელია მაგრამ რა მნიშვნელობა გინდა ბოქსიორი იყო რატო უნდა ცემო ვიღაცის ბავშვი ჯერგეთი რატო ცემს არ ვიცი კი არ დაიჭინეს მე 300 ლარიანი ჯარიმა და 3000 ლარიანი ჯარიმა დადეს გასულერდი ხალხო მართლა რომ დააკვირდე შეიძლება გასულერდე გაგიჟდე გასულელებაზე ანუ ვიცი ვინმე ნახეთ თქვენ არა და მართალია იმიტომ რომ სათვალთვალო კამერამ დააფიქსირა რო დაფიქრდე და რო იმას აქნა შეიძლება გაგიჟდე მაგაზე უარესად შეიძლება შენ გახდე ადამიანი აი დააკვირდით ხალხო რა პირობებში გვიწევს ცხოვრება და სად გვიწევს ცხოვრება ღმერთო არ ვიცი რა ხდება და ბოლოს რა იქნება რა ვიცი ჩვენი საქმე როგორ იქნება და რა იქნება კაცმა არ იცი ცოტა ხანში შეიძლება ისეთი დრო მოვიდოს რომ ქუჩაში ვეღარ გავიდეთ გეუბნები გიჟები დადიან გეუბნებით ხალხო გიჟები დადიან ქუჩაში თან კლავჭიდელი ხო ძლიერია მეთუიდის კლავი ძლიერი იქნება ახლა იქას ურტყავდა ქალო სახეში ურტყავდა გონი წენდა ბავშვს წენდა ხალხო ბავშვს გინდაც ბავშვი არ იყოს რაზეც წენ ოღონდ ეგ ვერ გავიგე რატოს წენდა და იმ ბავშვს რაღაც აყურებინა სულ პატარა ბავშვი ღმერთო იმასაც ეგეთი უნდა რომ გაიზარდოს მსგავსი და უნდა იყო შვილი იყო ის პატარა ბავშვი თუ ვინ იყო არ ვიცი კედელთან ყავდა მიყუდებული და ზე ურტყავდა გამეტებით ურტყავდა ხალხო კლავჭიდელია ის ვიცი ვინც არის იმეს წევს ხოლმე ხელებს უწევს ხოლმე ხალხს რა ჯიჯგვი ქალია თან აი ეგეთი ოჯახში არ უნდა შემოუშვა სპორტსმენი ოჯახში არ უნდა შემოიყვანო შეიძლება გხეთქოს რაღაცა მე რა ვიცი გაგიერთიანოს თავყმა მით უმეტეს ეგეთი ძალისმიერი სპორტის მქონე ხალხი ქალები შეიძლება რაღაცა გთხლიჟო მუშტი გთხლიჟო და გაგიერთიანოს თავყმა თრალი რომ მოხვალ და ის არის რა ქვია ზოგმა რო იცის ოენას კი გამხადე კალო და ოე კი არა ოწამო და მუცრო მამაში გერი ბზრიან კედელ ვიღაცამ რო დაგიწერა სიცილი გიხდება ო არა ისე სიმართლე რო გითხრა ზოგ კაც კი უნდა ეგრე მაგრამ მამაში გერი ზოგ კაც კი უნდა კი მამაში გერი ცოლებს რო ბეგვავენ მამლის ბიბილოზავით ცოლებს რო ცებენ ხოლმე მაგათ უნდათ პირიქით რომ შეუბარუნოს გენერია და გაუერთიანოს თავყაბა ზოგს უნდა მამაში გერი კედელ და საყვარლებში რო დაძვრება ხოლმე კიდე მაგათ უნდათ ეგეთ კაცებს კი კედელ კი მამაში გერი ნელის ხო
სულსომოდის უგინდა რამე არა კაცო რა უნდა მინდოდეს ბანანინა მოდის ბანანინა აბა ისო ჯერისა რა ქვია ბანანინა მე აბას ბაზარს იმას აღშვება რა ქვია აყოლებს აბა სამწნილი პამინდორი ციცაკა ახლა სუფთა თაფლი რომელიც მე სუფთა სახლი მესროდა ადრე თავიდან დაიწყო სუფთა თაფლი არ მინდა თაფლის მეტი რა თაფლი კი არა და ის არის რა ქვია იმაზე რო იცის ხოლმე რა გავიგონი აბა გავიგონი ციცაკაო და ციცაკა რა თმინდა გავიგონი ახლა სუფთა თაფლი აი რამდენზე ვარ თქვენ მინახია მოდი გიორგი ჩვილო 16-ზე ვარ მგონი ხო ვარ წავიდეთ ახლა რომ დანია დიდი არ გამოგვივიდეს მოიწია შენ საკეთ რომელიც მივიწევი რომ გაშავდები მე რომ მივიწი გავშავდი რა უშავს ადგები არა ახლოს მივიწევი რომ საქმე გამორთო კიდეც აბა ხედა აბა ხო დაგემშვიდობებით მომავალ ვიდეომდე ხალხ აბა ხედა აბა ხო კარგად ვაი აქედან თუ არა ვდექი მადლობისათვის შეიძლება გადავტყდე აბა ჰაი ბაი ბაი